იყო და არა იყო რა. იყო მეფე, რომლის ბედნიერ სამეფოშიც ერთ დღეს უჩვეულო სადარდებელი გაჩნდა. მეფემ სიზმარში ჭერიდან კუდით დაკიდებული მელა იხილა და მოსვენება დაკარგა. ვერავინ ახსნა რას ნიშნავდა სიზმარი. როცა ამბავი ღარიბ გლეხამდე მივიდა, ბედის საცდელად სასახლისკენ გაეშურა. გზად ვიწრო ხეობაში გველი დაინახა ბილიკზე. სად მიდიხარ, გლეხო? ჰკითხა გველმა. მეფესთან. სიზმარი აქვს ასახსნელი. უპასუხა გლეხმა. მე დაგეხმარები, შენ კი მეფის ჯილდო გამიყავი. დაითანხმა გლეხი და გველმაც უპასუხა. მაშ გადაეცი მეფეს, მის სამეფოში ყველგან სიცრუე და ღალატიაო. გლეხმა მეფეს სიზმრის საიდუმლო გაანდო და დიდად დასაჩუქრდა. უკანა გზაზე კი იფიქრა, რაში მჭირდება ერთი რაღაცა ქვეწარმავლისთვის ძღვენის გაზიარება და სხვა გზით გაიპარა. გამოხდა ხანი და მეფეს ახლა ჭერზე დაკიდებული შიშველი ხმალი დაესიზბრა. გლეხი კვლავ მივიდა გველთან. გველო, დამეხმარე, ამჯერად ნამდვილად ნახევარს გაგიყოფ. ამოიოხრა გველმა და თქვა, დიდი ომი მოდის, უთხარი მეფეს მოემზადოს. ასეც მოიქცა გლეხი და მეფემ ისევ დიდად დაასაჩუქრა. და იმავე ბილიკზე შინ მიმავალს, როცა გველმა თავისი წილი მოსთხოვა, გლეხმა ხანჯალი იშიშვა. ნახევრის გაყოფას კი არ დაგპირდი, ნახევარზე გაყოფას დაგპირდიო. ძლივს გაასწრო გველმა ცოცხლად. მეფემ მესამედაც იხილა სიზმარი. ჭერიდან ამჯერად ცხვარი ეკიდა. სასწრაფოდ თავისთან დაიბარა ისევ გლეხი. დაბრუნდა გლეხი ბილიკზე და დაიძახა. გპირდები, იარაღს ხელს არ მოვკიდებ გველო. ერთხელაც გამესაუბრე და ეგ იქნება. არ ელოდა გლეხი, მაგრამ გველი მართლა მოვიდა. გველმა უთხრა, ცხვარი ეს იმის ნიშანია, რომ ომი დასრულდა და ახლა მშვიდობა დაისადგურებს. ეს გადაეცი მეფეს. მეფეს ეს პასუხი ყველაზე მეტად მოეწონა. უზარმაზარი ძღვენი უბოძა სიზმართ მეტყველს. და ამჯერად გლეხმა ზუსტად იმდენი უწილა და გველს, რამდენიც ეკუთვნოდა. მერე კი ჰკითხა, როგორი მომთმენი და ბრძენი იყავი ჩემ მიმართ. ან რა გაძალებ და სულ რომ მეხმარებოდი. გველმა თქვა, ნუ დარდობ და ნუ შეწუხდები. შენი ბრალი არ იყო. პირველად როცა სამყაროში ტყუილი და ღალატი იყო გავრცელებული, შენც მატყუ არა იყავი. მეორედ როცა ყველგან ომი იყო, ჩხუბი და მკვლელობა, კუდი მომაჭერი. მაგრამ ახლა როცა მშვიდობა და სიყვარული მოეფინა სამეფოს, შენ საჩუქრები მოიტანე. ამ ქვეყნად ყველა გული სარკია, რომელიც თავის დროებას ირეკლავს. მაგრამ ბრძენია ის, ვინც მიხვდება, რომ სამყაროც სარკია და პირველი მას თავად მიაფენს სინათლეს. რადგან როცა მშვიდობას ირჩევ, შენ აღარ ხარ უბრალო ანარეკლი. შენ ხდები სინათლე, რომლებსაც სხვები ირეკლავენ. დარჩა გლეხი ჩაფიქრებული. გველი კი შებრუნდა და შორს გასრიალდა. ან მართლა გველი იყო კი.